სახალხო დამცველი მესაკუთრისთვის ქონების დაყადაღების გასაჩივრების უფლების მინიჭება სითხოს. სახალხო დამცველმა დაიწყო რამდენიმე საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი საქმის შესწავლა, რომელიც დაკავშირებული იყო გლობალ კონსალტინგისა და სტუდია მაესტროს საკუთრებაში არსებული სატელიტური ანტენების, ასევე სხვადასხვა ფიზიკური და იურიდიული პირების საბანკო ანგარიშების დაყადაღებასთან, ნათქვამია ომბუდსმენის განცხადებაში. საქმე და განხილვისას გამოიკვეთა, რომ როგორც ნივთების, ასევე საბანკო ანგარიშების დაყადაღება შეეხებოდა იმ პირთა ქონებას, რომლებიც სისხლის სამართალ წარმოებისას მხარეს არ წარმოადგენდნენ. ალდებული. შესაბამისად, სახალხო დამცველმა წინადადებით მიმართა საქართველოს პარლამენტს განახორციელო სათანადო ცვლილებები საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში, რაც შექმნის ეფექტურ საშუალებას სამართალდამცავი ორგანოს მოთხოვნის საფუძველზე პატაღის გამოყენებისას მესაკუთრის მიერ საკუთარი უფლების სასამართლოში დასაცავად აღნიშნულია ომბუდსმენის განცხადებაში.